შემატკივრეთ პირველ რიგში საქართველოს და მერე თქვენ საყვარელ გუნდებს. ფასისთვის თუ რაღაც 5-6 წელიწადში ერთად იბრძოლებთ უკვე საქართველოს ნაკრებში და ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ორგანიზატორს, ვინც მონაწილეობას იღებდა და იყო ორგანიზატორი ასეთი შესანიშნავი ფესტივალისა. ასევე დაემთხვა, რომ მსოფლიო ჩემპიონატი იწყება, სტარტს აიღებს საქართველოში სულ მალე და მსოფლიო თასი მოგზაურობს რაჭაში. ბავშვებს მიეცათ შესაძლებლობა აი ამ უნიკალურ ნამუშევარს მსოფლიო თასთან ერთად გადაეღოთ სურათები, მიიღეს მონაწილეობა სხვადასხვა კუთხის სპორტსმენებმა და ეს ტრადიცია რა თქმა უნდა გაგრძელდება. ასეთი ღონისძიებები ხელს უწყობს საქართველოში მასობრივი სპორტის განვითარებას, რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტია ასევე ჩვენი სპორტის სამინისტროსთვის. მივესალმებით ასეთ ღონისძიებებს და მადლობას ვუხდით ადგილობრივ ხელისუფლებას ხელშეწყობისათვის და ასეთი ლამაზი ღონისძიების ორგანიზებისათვის. რაგბის კავშირის სარაგბო კლუბი ამარანტების მხარდაჭერით და ორგანიზებით, ასევე სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ჩართულობით იმართება ფესტივალი, რომელიც აერთიანებს დასავლეთ საქართველოს 8 ასაკობრივ ნაკრებს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ფორმატის ღონისძიებების ჩატარება ჩვენს რეგიონში, ვინაიდან ხელი ეწყობა სპორტის აღნიშნული სახეობის პოპულარიზაციას, ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის გამტკიცებას და სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას. ამ მიმართულებით ჩვენს რეგიონში ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 3 ახალი სარაგბო სტადიონის მშენებლობა არის დაგეგმილი, რომელიც უახლოეს პერიოდში დაიწყება, რაც მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს სპორტის ამ სახეობის კიდევ უფრო მეტად განვითარებას და კიდევ უფრო დიდი მასშტაბის ღონისძიებების განხორციელებას.